მგონი რელიგიური ტურიზმის კუთხით თუ ამით დავიწყებთ ლეჩხუმში არის ძალიან დიდი შესაძლებლობები მაქსიმე ამცხარებელის გზით სიარული რომელიც ასევე არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი მართლმადიდებლური რელიგიისთვის მაგრამ არა მხოლოდ ამ რეგიონში არის ძალიან დიდი პოტენციალი განვითარების და სწორედ მგრადი განვითარების რამე თუ ეს რეგიონი ჯერ არ არის არც ისეთი მშენებლობები არ მიდის რომაც დაახმახინჯა სხვა ქალაქები და რეგიონები სამწუხაროდ საქართველოში დაცული არის ჯერ დაცული არის რაც მთავარი არის ეკოლოგიურად და ამას ვერაფერი ვერ შეუშლის ხელს თუ არა ადამიანი და ჩემი განწყობა არის რომ ამ რეგიონს აქვს პოტენციალი როგორც ერთ-ერთი ამ დიდი რეგიონის რომელშიდაც შედის ასევე ლეჩხუმი სვანეთი და საერთოდ ეს დასავლეთი საქართველო რომელიც ძალიან მდიდარი არის და მე მგონი ძალიან მიმზიდველი ტურიზმებისთვის მე გავიგე ასევე რომ მიდის ახლა გეგმა რომ ერთ-ერთ სოფელში ოდასახლების შენარჩუნება და სტატუსის დამკვიდრება მოხდა მე გამოვედი ინიციატივით რომ იუნესკოში შევიტანოთ ასევე როგორც მატერიალური ამ შემთხვევაში ძეგლი საქართველოსთვის ოდასახლები იმიტომ ძალიან დამახასიათებელი არის და მე მგონი რომ თემ სოფლიოში ტურიზმები ტურისტები სწორედ ეძებენ იმ ყველაფერს რაც აქ არის დღეს და რაც უნდა იყოს შენარჩუნებული ამიტომ გრადი განვითარება ამიტომ დაცვა ყველა იმ პირობების და ყველა იმ ფორმების რაც ნიშნავს რომ არ იქნება დამახინჯებული და განვითარების გულისთვის არ იქნება რეგიონი დამახინჯებული. თქვენ ბუნებრივად ხართ სოფლიო ინტერესის ცენტრში და თქვენ პირადად რა შეგიძლიათ თუ შეგიძლიათ არ თუ ფიქრობთ. მე ვთვლი რომ აკეთოთ ისეთი რომ აი მიიქციოთ ყველა. მე ვთვლი რომ ნებისმიერი ჩემი გასვლა, ჩემი ვიზიტი უცხოეთში ან ჩემი აქ ჩამოსვლა რომელიც პიარდება ასევე არის ერთ-ერთი ფორმა რეკლამის და მე ვთვლი რომ ვარ ძალიან კარგი რეკლამისტი. ამ რეგიონის და სხვა რეგიონების საქართველოს. ვაჟა.